ეს არის კურიერი 6-ზე რეკლამის შემდეგ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. Polonetshi qachaqobis bravdebit Sakartvelos sami მოქალაქე დააკავეს, ამის შესახებ ინფორმაციას ადგილობრივი მედია ავრცელებს. პრესა წერს, რომ ქართული დაჯგუფების წევრები თავს დაესხნენ ერთ-ერთ სავალუტო ჯიხურს, გაუშვეს ცრემლსადენი გაზი და ფიზიკურად გაუსწორდნენ ოპერატორს. Გამოძიების ცნობით ისინი ყალბი რუმინული პასპორტით ნაკირავები მანქანებით გადაადგილდებოდნენ. თავდამსხმელები პოლიციამ უკვე დააკავეს, 12 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ. Niko Kvaratskhelis მკვლელობის საქმის განხილვა სასამართლოში გრძელდება, ამ შემთხვევაში საუბარია განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის დაფარვის ბრალდებაზე, დაკავებულია ირაკლი ბიბილეიშვილი. Გაიმართა წინა სასამართლოს ხდომა. Დღეს მტკიცებულებების დასაშვებობაზე იმჩელეს საქმეზე არსებითი განხილვა 3 მაისს დაიწყება. Არც ერთი მტკიცებულება არ არის საქმეში მოცემული მომენტისთვის და ვინაიდან გამოძიება არის დასრულებული, აწიც ვერ იქნება. არანაირი მტკიცებულება არ არსებობს იმის შესახებ, რომ ირაკლი ბიბილეიშვილმა იცოდა მომხდარი ფაქტთან დაკავშირებით, რომ ბრალი ედებოდათ აღნიშნულ პირებს. Გამოძიების ეტაპზე ბრალდებულის, თავად ბრალდებულის მიცემული ჩვენება, საგამოძიებო ექსპერიმენტის ოქმი, დათვალიერების ოქმები დანიშნულია შესაბამისი ექსპერტიზები, ასევე გვაქვს გამოკითხვის ოქმები, რომლებიც უთქვარად ადასტურებენ, რომ ბრალდებულმა ზუსტადაც იცოდა, რომ მასთან დასამალად მისულ ორ პირს ჩადენილი ჰქონდა ნიკოლოზ კვარაცხელის განზრახულება. მრავალსართულიანი საცხოვრებელი სახლის მშენებლობას აპროტესტებენ სანდრო ეულის 7 ნომერში ადგილობრივები ამბობენ, რომ დაწყებული სამუშაოები მათ საცხოვრებელ სახლებს საფრთხეს უქმნის. სამშენებლო კომპანიაში კი საპასუხოდ აცხადებენ, რომ ნებართვები კანონიერია და მოსახლეობას არანაირი საფრთხე არ ემუქრება. Დემონტაჟი გააკეთეს, ჯერ იქ დაგვაზიანეს, ბურღები რო დაარტყეს, ახლა დემონტაჟი დროს ხეები რა მდგომარეობაში ამასაც ხედავთ. ძირითადად შვერაც გვაშინებს, ესაა ჩვენი სიცოცხლე, ჩვენი უსაფრთხოება, იმიტომ რომ ის კედელი არის ჩვენი корпуსი რაზეც დგას, ანუ მთელი ეს სამივე корпуსში შედის ეს კედელი. Წამოწეული არის, მათ დააზიანეს ეს კედელი, გვინდა რომ ეს მშენებლობის ნებართვა რაც იყო გაცემული შეჩერდეს. Მშენებლობის ნებართვა ძალაში გვაქვს. Ასევე ამ ტერიტორიის დემონტაჟის ნებართვა ძალაშია და ვახორციელებთ, უბრალოდ მოსახლეობა სუბიექტურად ცენტრალურ გზას გვიკეთავს ტერიტორიაზე არ გვიშვებს, სუბიექტური შეხედულება აქვთ, არაადეკვატურად იქცევიან და ჩიხშია შესული პროცესი და რა ვიცი, ჩვენ ვიმოქმედებთ კანონის შესაბამისად. Strategia აღმაშენებელი ახალი ინიციატივით გამოდის გიორგი ვაშაძის განცხადებით იმისათვის, რომ სანქციების თემაზე გაუგებრობა ამოიწუროს, ამ გრძელავი ნორმების პაკეტი უნდა შეიქმნას. Პარტიის ლიდერი ირაკლი ღარიბაშვილს და ერეკლი კობახიძეს მიმართავს. პოლიტიკოსის განმარტებით უნდა შეიქმნას ნორმების პაკეტი, რომელიც რუსეთის მიმართულებით სანქცირებული პროდუქციის ტრანზიტს აგრძელავს. ინიციატივაზე კომენტარი გაკეთდა ქართულ ოცნებაშიც. Იმისთვის რომ ყველა კითხვის ნიშანი საქართველოსთან მიმართებაში მოიხსნას, აუცილებელია შეიქმნას კანონები და კანონქვემდებარე აქტები, რომ ყველა მებაჟემ, ყველა მესაზღვრემ, ყველა პოლიციელმა, ყველა საჯარო მოხელემ იცოდეს კონკრეტულად რა ტიპის პროდუქცია ტრანზიტია აკრძალული, აკრძალულის შემთხვევაში, ამ პროდუქციის გამოვლენის შემთხვევაში რა ხდება, რა რეაგირებას ახდენს საქართველოს შესაბამისი ორგანოები, რომ მყარი სტატუსი დასავლეთის პარტნიორობის შევინარჩუნოს საქართველოს. Ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა, მათ შორის უმთავრესმა ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა, ისეთი როგორც არის ამერიკის შეერთებული შტატები. Ყველა აი ამ ხალხმა გაიგო საქართველოს მოქმედებები რასაკეთებს ამ დროს საქართველოს და დიახ საქართველოს მოქმედებს სწორად. Მაგრამ ხო ის აუცილებლად და თურმე ვერ გაუგია ეს ჭიჭე ვაშაძეს საბაჟოს შესახებ კანონის გარდა არსებობს არაერთ მეზობლებთან ერთად დადებული ხელშეკრულებები, მათ შორის არსებობს საბაჟო კოდები და ასე მარტივად რომ თურმე შეპსე დააფუძნა და აიღო აქედან ერთი ტვირთი და მეორე ქვეყანაში გაიტანა, ასე ნამდვილად არ ხდება. Ფოთში საკრებულოს ხდომა ხმაურის და დაპირისპირების ფონზე გაიმართა ოპოზიციის შენიშვნების სოციალურ პროგრამასთან დაკავშირებით ჰქონდა. ნაციონალურმა მოძრაობამ სოციალურად დაუცველი მოსახლეობისათვის ბიუჯეტის გაზრდა მოითხოვა. თემაზე დისკუსია ხმაურსა და ურთიერთ ბრალდებებში გადაიზარდა. Socialuri pachetei cum tavare. Iubitorii, ძალიან კაბალური რეგულაცია აქვს. მაგალითად 5000 ლარიანი იმას რა ქვია ოპერაციას ხო 1000 ლარი ზევით არაფრით არ დააფინანსებენ არავითარ შემთხვევაში არ ამოწმებენ არაფერს მათ ხელშია ბიუჯეტი ხო შეიძლება ეს კაბალური კანონი მოხსნათ არ მოეწონათ სოციალურ პაკეტებში მნიშვნელოვანი ბიუჯეტის ზრდა სინამდვილეში აპელირება გააკეთეს თავად წარსულზე Clientat Zagrebul Cevre, Sumrauleșova, Suzahe, Putinis, Monebi, Rodesat, Titul Centagas, polemica Kona, Gamartuli, Jandatsu Sagitrebe. Jandatsu Sagitrebe, Putini, Rashuashia, Etmanetanes, Mosakleubam și Apasos, Matigadat Koteleba, Matipas Huzgebulovi Sagitia, Cuen, Zagrebul Sumrauleșova, Kalakis Meria, Gavakzele Punșovas, Mosakleuvis interesebi și Serbs. დონორთა საკოორდინაციო შეხვედრა გამართა სააგენტომ აწარმოეს საქართველოში განიხილა სააგენტო საქმიანობის მიმართულებები, თანამშრომლობის შედეგად განხორციელებული პროექტები და სამომავლო პარტნიორობის შესაძლებლობები. Ღონისძიებას როგორც პარტნიორი ორგანიზაციები, ასევე დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Დაახლოებით 17 აქტიური პარტნიორი ყავს, რომელთან ერთადაც ვახორციელებთ 70-მდე პროექტს და ეს საზოგადოებისთვის რომ ავხსნათ, ეს არის დაახლოებით 11 მილიონი ლარის დახმარება ჩვენი პარტნიორებისგან, ჩვენი პროგრამებისთვის. ეს ეხება როგორც ექსპორტის მიმართულებას, ასევე მცირე და საშუალო ბიზნესს და ინვესტიციების მოძიებას. ყველა მიმართულებით დამატებით ჩვენი სახელმწიფო ბიუჯეტისა მოვახდინეთ 2 წელიწად ნახევარში 11 მილიონი ლარის აკუმულირება. Webinari Ucrainel მოსწავლეებთან მომუშავე პერსონალისთვის. Საქართველოს განათლების სამინისტრო გაეროს ბავშვთათან ერთად შეხვედრებს პედაგოგებს, მანდატურებს, ფსიქოლოგებს და სკოლის თანამშრომლებს თავაზობს. Თემატური ვებინარები დისტანციურ ფორმატში 19 აპრილიდან 5 მაისის ჩათვლით იმართება. Უკვე 600-მდე უკრაინელმა ბავშვმა ისარგებლა იმ შესაძლებლობით, რომ სწავლა გააგრძელოს საქართველოს ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებში, მათ შორის 150-მდე მოსწავლე სწავლობს ახალ გახსნილ უკრაინულ სექტორზე როშევსკის სახელობის 51 საჯარო სკოლაში. ღონისძიებები არის დაგეგმილი მათი ფსიქოსოციალური მხარდაჭერის თვალსაზრისით და სწორედ ასეთ ერთ-ერთ ღონისძიებასთან დაკავშირებით UNICEF-თან და მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრთან ერთად მიმსჯელეთ. დღეს განვიხილეთ საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ინიციატივა, რომელიც უკრაინელ ბავშვებთან მომუშავე მასწავლებლებს მისცემს შესაძლებლობას დაეხმარონ მოსწავლეებს ომის შედეგად მიღებულ სტრესის დაძლევაში. Აღნიშნული ინიციატივა სასწავლო პროცესში უკრაინელი მოსწავლეების ფსიქოსოციალურ მხარდაჭერას ემსახურება, რაც ახლა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. Კიდევ ერთხელ წარმატება მინდა უსურვო სამინისტროსა და UNICEF-ს ამ უაღრესად მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელებაში. საქართველოს ეროვნულ გალერეას 4 ექსპონატი დაუბრუნდა. საუბარი 1995 წელს ირანში საქართველოს საელჩოში გატანილ ნამუშევრებზე. თემაზე ბრიფინგი კულტურის მინისტრმა გამართა. დღეს ჩვენ 27 წლის თავზე საქართველოს ეროვნულ გალერეას უბრუნებთ 4 ექსპონატს, რომელიც 1995 წელს დროებით საგამოფენოდ იყო გატანილი საქართველოს საელჩოში ირანის ისლამურ რესპუბლიკაში. Ჩვენ რა თქმა უნდა უცხოეთში გატანილ ნამუშევრებზე მუშაობას ვაგრძელებთ. Ამჟამად მიმდინარეობს სხვადასხვა ექსპონატის დაბრუნება საბერძნეთიდან და ბელგიიდან. ეს არის ექსპონატები, რომელიც მიეკუთვნება ეროვნული გალერეის ფონდებს და მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო კულტურის სამინისტროს იმ ძალისხმევისთვის, რომელსაც კულტურის სამინისტრო ეწევა ექსპონატების მოვლისა და პატრონობის ნაწილში და ასევე მინდა ვთქვა, რომ ამ მიმართულებით მუშაობა გრძელდება. Astea e o hală de băiam droistui, da curieri e cu săță.